კარგად, ჩემ და ქალსაქოლის ჩამიტანე დასაკიდად. კარგი. თავის ფასებში მოიცა ყველაფერი. კარგი მალაკო იყო, უცბად ამოვიდა. აბა მოედანაა. მე ვიტან ხან ახლა დავაბარებ. ხო, რამდენი ხანი უნდა გადაგეტეხო? ის რომ მეჭირა ის კაი, მაგათ არ ასწორებ თუ ერთდება? არა. რატომ? წულპანები აქვს? წულპანები რაღა აქვს? რა შტეკერები აქვს ფერა ტელევიზორებს თურმე. რეჟიმს როგორც წავდივარ. ეს ისე იჭრება თამეტ. ეხლა ჯვრის წერით აკეთებენ იქ გენი რო 23-ში არა რა. ეს საფარო გვაქვს ის რომ იმიტანე. რაღაცა პირა არა იმდენი. და იქ ნალე გამაატანე მაგას. ალე იქ გამინახე რა იქნა. კიდე წავიდა ისო. ჯონი, კიდე გვიღებ შვილო? თუ ასწორებ, ვერ გავიგე შენი წყალი. აბა რა მოგვცე რა ვიცი აღარაფერი არსებობს რომელ საათს ჩამოვიდა? ეხლა ერთ საათში მოვიდა, ხუთ საათს, ხუთის მერე რა. არც მე მითხრა ხვალ გამოდის ბაბო და მიმბარა და კარგი, რაზე საწამლელო ვარ. ხო ნახონე რა. არა, ყვავია ყვავი, თუ ნაკლები არ არის. ივი ჩემი ხო? არ მოსულა. არ ვიცი არა, მაღლა არ არის აქ რამე, რომ მოვედი არ იყო აქ. ახლა სანამ აი ეს ამ ბედნიერებას რო აბედნიერებს კიდე. თქვენ მინდა დაგლოცოთ ყველანი. აქ მაღლა ბიჭო, ხელა გიცი რა რას ამბობ? აი რო რა ჩამოვარდა. მოусმინე და გაიგონებ. რა არის, ქერა ცოტა ხანი დამაცობრიოს, მაგრამ სულ გავხშირა აქედან. გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს. არა დამბობდი, ჯანმრთელად ბედნიერად და აი ესეთი სუფრები. მე ვარ. თქვენ ოჯახებში ზოლა, უბრალოდ გაფრთხილდა რა მე მეორე წამიღო ეს მაგას წარიკირე თორე ძალიან კაი სულ გამოგეს. ეგ არაფერი ხო, მე მაინც მე უნდა მითხრა. რაღაცა ჭალს ეგ არა. შენ მომსახურეობა ხაზი თუ გაგება არსებობს, ვერ არ თქვენ ხაზი მოიდა მოიდა გავიშლი, ეგ არამედ დავინახე. ხაზი ჯერ გავიცე და სულ ყველა აი შო რა უკვე დავდგები, მე მგონი. შენ შეუნახე, შენ შვილებო. ტყე შეუნახე შვილებო, ტყე რო შეუნახო, რა გავაკეთე რა. აი სითვის მოკლა. ადი და ზოგადად მე გარდამაჭვინე. ისი იქ და შვილები არა. ხალხი შეუნახე შვილებსა დამყენი შვილი შვილებსა. უნდა და როგორც ევდილოს გავამოხო. მე მიზად გასავლოსავ მე პირველ რიგში, რაც ჩვენ დავიბადეთ. გავიზარდ, აღვიზარდ. მერე მთელი მაშინ გავდიეთ. ჩამოდიოდა პატარა მაღალი წინა რომ დასჭირდება რომ მოდი მთლიანობასაც გავაყარნებ. ესე იგი საქართველოსი გაერთიანებასა და ჯერ ხალხისა პირველ რიგში და მერე ხალხი უნდა გაერთიანდეს, ხალხი გაერთიანდეს. სადაც არ არის გაზი, სადაც არ არის შუქი. გაზი არ მგონი არ ფიქრი მაგრამ მე საქართველოს გაუმარჯოს. პირობებია ისეთი. აი საქართველოს გაუმარჯოს. სადაც არ არის გაზი, სადაც არ არის შუქი, სადაც არ არის და გამგეობდნენ იქ არის. კერძო თუ იქ სად მიდიხარ? ეგრე უნდა გარდაიცვალო. სად გარდაიცვალო?.